გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ თხილის გადარჩენის პროგრამის ფარგლებში თხილის მწარმოებელთა ასოციაციას შესაწამლი 100 აპარატი გადასცა. ამ პროგრამის ფარგლებში სულ 2000 აპარატის გადაცემა დაგეგმილი. თხილის მწარმოებელთა ასოციაციამ შესაწამლი აპარატების დარიგება სამეგრელოში უკვე დაიწყო და გურიასა და იმერეთში გააგრძელებს შესაწამლი აპარატების გადაცემა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაცატუში. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი და სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელია დაესწრნენ. ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. გიორგი ტელდუა თხილის მწარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემისთვის. მადლობა მოწვევისათვის. დასაწყისში ამ პროგრამაზე ჩვენ მქონდა ხათაშორის საუბარი ჩვენს გადაცემაში, რომ იგეგმებოდა ამ პროგრამის განხორციელება. მოდით გითხარით ამ 2000 ეს თქო შესწამლი აპარატით ამოიწურება თუ არა ამ პროგრამის მოცულობა, კიდევ რა სამუშაოებს გეგმავს თქვენი ასოციაცია სახელმწიფოს დახმარებით? ამ აპარატებში რა უნდა ჩაასხან ადამიანებმა, ვინც ეს მიიღო, გეგმება თუ არა შესწამლი ქიმიკატებითაც დახმარება? დიახ, წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ პროექტის შესახებ, ანუ თხილის გადარჩენის პროექტი ჯერ კიდევ შარშან დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება და 1500-მდე ფერმერი იყო ჩართული აქტიურად ამ პროცესში და ჩვენ უკვე ჰქონდა გარკვეული წარმატება ამ მიმართულებით და სწორედ თემის აქტუალურობიდან გამომდინარე უკვე მთავრობიდან წამოვიდა განსაკუთრებული მხარდაჭერა თუნდაც აპარატებთან დაკავშირებით. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. პირველი რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეს არის ცოდნის გაზიარება, აგროღონისძიებების დაგეგმვა, სწორად მენეჯმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე თხილის შესაწამლი პრეპარატები, რომლის დარიგება ჩვენ უკვე დავიწყეთ და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ, სწორედ პესტიციდებთან მწვდომა, სადაც აქაც ჩვენ ვეხმარებით დარიგება როგორ მიმდინარეობს? რაც შეეხება დარიგებას, დიახ, პროექტის ფარგლებში აუცილებელია რომ შეიქმნას ფერმერთა ჯგუფი და სწორედ 10 ჰექტარზე ჩვენ გადავცემთ ერთ შესაწამლ აპარატს. აპარატი არის ეფექტური შესაწამლი აპარატი 200 litrაზე არის გათვალისწინებული და ამ ყველაფერთან ერთად ჩვენი აგრონკონსულტანტები ატარებენ ტრეინინგებს, ვორქშოპებს, ხდება ზედამხედველობა პროცესებზე, წამლების პროცესებზე და თავისთავად ცხადია, მნიშვნელოვანია პესტიციდების შეძენა, ანუ ჩართულობა მაქსიმალურად ფერმერების, ხოლო ჩვენგან რაც არის საჭირო, ამას რა თქმა უნდა მთელი წლის განმავლობაში ჩვენ გვერდით ფერმერებთან. გასაღები, ამ ფორმით დახმარება არის თუ არა გასაღები იმ პრობლემის, რომელიც ბოლო დროს გაჩნდა, რა პრობლემა შეიძლება არც იყოს, მაგრამ ჩვენ აღვიქვათ მოდი ესე პრობლემა, რომ თხილმა დაკარგა რეალურად საექსპორტო, თქვათ, ჩამონათვალში ლიდერობა, როცა მესამე, მეოთხე, მეხუთე ადგილს იკავებდა, დღეს 10-ს მიღმა დარჩა კვარტალურ შედეგებს თუ ჩავხედავთ რიგ შემთხვევებში. რამ განაპირობა? ეს არის მიზეზი იმის, რომ მსგავსი აპარატები არსებობდა, თქვათ, ინფორმაცია არ არსებობდა, პესტიციდები არ არსებობდა სწორად შერჩეული. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც თხილი როგორც საექსპორტო პროდუქტი ფაქტობრივად აღარ ჩანს ლიდერებს შორის. მაგ შემდეგ რაც განსაკუთრებულად ბოლო წლების განმავლობაში თხილი მონოლითური კულტურა გახდა, გავრცელდა სხვადასხვა სახის დაავადებები, მათ შორის მავნებლები და აქაც აღსანიშნავია ფაროსანას ფაქტორი, რომელმაც უარყოფითად იმოქმედა თხილის ინდუსტრიაზე. მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზია, არ მხოლოდ ერთადერთი არის სხვადასხვა დაავადებები, მათ შორის სოკოვანი, ნაცარი და შემდეგ ნიადაგის ნაყოფიერებაც არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამ მიმართულებითაც ჩვენ მუშაობთ ფერმერებთან. აქ უკვე ერთ-ერთი პარტნიორი ჩვენი USAID გვეხმარება და შესაძლებელია რომ თითოეულ ჯგუფს ჩვენ გავუკეთოთ ნიადაგის ანალიზი, რომლის პრაქტიკაც ფაქტობრივად არ არსებობდა. გარდა ამისა, აქტიურად არის ჩართული ჩვენი ასევე მნიშვნელოვანი დონორი ფერეროს წარმომადგენლობა საქართველოში და სწორედ მათი მხარდაჭერით, მათი აგრონომების, თავარი აგრონომის, ასევე ქართველ სპეციალისტებთან ერთად ჩვენ შევადგინეთ ეფექტური წამლობის სქემა, რომლის განხორციელება
აუცილება არის რეკომენდირებული ჩვენი მხრიდან და აუცილებელიც არის. წამლების გარეშე დღეს ფაქტიურად შეუძლებელია მივიღოთ ეფექტური შედეგი და სწორედ ჩვენი ძირითადი მიზანი გახლავთ არა მხოლოდ თხილის გადარჩენა კულტურის, არამედ მაღალი ხარისხის მიღება საბოლოოდ. ამ გეგმის ნაწილია ის, რაზეც დავიწყეთ საუბართან დაკავშირებითაც მათ შორის ბექამ დასვა კითხვები, რომ ამის დარიგება, საწამლო აპარატების პესტიციდების შერჩევა, ეს ამ გეგმაში გაგაცემთ. ეს ის სამი ძირითადი კომპონენტი, სწორედ ეს გახლავთ, ანუ გამოცდილების გაზიარება, ცოდნის მიღება, შესაძლებელი აპარატები და პესტიციდების მწვდომა. ნუ არის შემდგომი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპებიც, დროულად, ასე ვთქვათ, აგროვადებში მოსავლის აღება, შრობა, დასაწყობება და ასე შემდეგ, შემდგომი რეალიზაციისთვის, იმიტომ რომ იმისათვის რომ მივიღოთ საბოლოოდ ეფექტური კარგი შედეგი და ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინება არის აუცილებელი იმისათვის რომ შედეგი მივიღოთ. ანუ და სწორედ აქედან გამომდინარე უკვე ჩვენი მხრიდან ორგანიზაციული საკითხები ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი უკვე დასრულებულია და ძალიან ბევრი რამ უკვე დამოკიდებულია სწორედ ფერმერებზე და ფერმერების ჩართულობაზე. სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ ჩვენ განსაკუთრებულად, იმიტომ რომ დღეს უკვე აუცილებელია განსხვავებით წინა წლებისაგან რომ ჩავატაროთ აგროღონისძიებები, რა თქმა უნდა. ხელი არ არის ეს პროდუქტი, სოფლის მეურნეობის ესეთი პროდუქტი, რომელსაც უბრალოდ დარგავდა მე არ ჭირდება. თუმცა იყო კი ბატონო, გამოიწვია ალბათ ის პრობლემები, რომელიც რაღაცა ერთი თქვა წარმატებული წლის შემდეგ მე გამოჩნდა. ამ დრომდე როგორ მართავდით პროცესებს, როგორ მართავს ასოციაციები ვთქვათ პროცესს, იმისათვის რომ ის მიზანი, რაზეც ეხა ვისაუბრეთ და რაც დაძნებულად თითოეული ფერმერისთვის არის სასურველი მიზანი მიღწეული იყოს. აი სწორედ ჩვენ დავიწყეთ ინტენსიურად ახალი ჯგუფის დაფუძნება წინა წელს და უკვე განკვეული შედეგები გვაქვს. აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენ გამოგვყვა. გაითვალისწინა რა ჩვენი გამოცდილება და რეკომენდაციები და სწორედ ეს ყველაფერი გვეხმარება ჩვენ, რომ სწორედ წარმატებული ფერმერები არიან მაგალითები იმისა, თუ როგორ შეიძლება ჩავთვალოთ უკვე არა ასობით, არამედ ათასობით ფერმერი და დღეს მონაცემებით დაახლოებით 15000 ფერმერი არის გაერთიანებული ფერმერთა ჯგუფებში და პროცესიც დაწყებულია და შაშანთან შედარებით განსაკუთრებულად უკვე აი мотиваციის კუთხით ძალიან გააქტიურებული არიან და უმრავლესობა ფერმერებისა ჩართული არიან. პირველი წამლობა უკვე პირველი წამლობა უკვე დაიწყო. აღქმის ნაწილში მაგალითად მეც ვიყავი ამის მომსწრე რომ ერთ გვერდიგვერდ ასე ვთქვათ ფერმერებს ერთ საერთოდ არ ქონდა მოსავალი ფაქტობრივად 15-20% ქონდა ისიც ნაკლებად ხარისხიანი მეორე ანუ გვერდზე მეზობელს ქონდა თითქმის 80%-იანი ასე ვთქვათ მოსავალი საკმაოდ მაღალი ხარისხის. ანუ დღეს რამდენად არის უკეთ გააზრებული ფერმერების მხრიდან რომ დღეს ჭირდება მოვლა, ჭირდება ქიმიკატები, რომელსაც ვთქვათ სახელმწიფო არიგებდა. ხო, თავად ასე ვთქვათ შეარჩევენ. ეს აღქმა გაუმჯობესებულია თუ არა და რამდენმა ფერმერმა იმის გამო რომ ეგონათ რომ დღეს დაწესავდი და თავისით გაიზრდებოდა და მე მოსავალს მოგცემდა, შეწყვიტა საქმიანობა თუ გაქვთ ეს ინფორმაციას თქვენს გარშემო, ვინც დაანება თავი უბრალოდ იმას რომ თხილი მოიყვანა. ჩვენ ბოლო 2 თვის განმავლობაში ჩავატარეთ 2000-ზე მეტი შეხვედრა. ანუ ჩვენ გულისხმობ აგროკონსულტანტებს, ჩვენმა თანამშრომლობა ჩაატარეს როგორც სამეგრელოში, გურიაში, იმერეთში და სხვა რეგიონებში, სადაც თხილი წარმოება და მინდა გითხრათ რომ ინტერესი მოსახლეობის მხრიდან, ფერმერების მხრიდან გაზრდილია წინა წელთან შედარებით და ნუ ნდობას არ შეეხება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ წარმატებული მაგალითები სოფლებში თუნდაც ის რომ რამოდენიმე ჯგუფი თუნდაც აი 20-30 ფერმერი რო წარმატებულია თითო სოფელში ეს უკვე არის ძალიან ასე ვთქვათ წინ გადადგმული ნაბიჯი იმისათვის რომ გამოყვნენ სხვა დანარჩენები თუმცა ჩვენ არა გვაქვს იმის ილუზია რომ აბსოლუტური უმრავლესობა ყველა ერთდროულად დაირაზმება და ყველანი გამოყვებიან თუმცა სწორედ ის 10-15 ათასი
რომელსაც ჩვენ ვარაუდობთ, თუნდაც მიმდინარე წელს ეს იქნება უკვე გარდამტეხი ესეთი რაოდენობა, რომელიც შეცვლის მთლიანად ამ სექტორის მომავალს. ეხლა თავისთავად ცხადია და ყველამ ძალიან კარგად ვიცით თუ რაოდენ მნიშვნელოვანია თხილის მოსავალი, ზოგადად ეხლა ძირითად შემოსავლის წყარო გახლავთ, განსაკუთრებულად სამეგრელოში, გურიაში, იმერეთში ნაწილობრივ და კიდევ სხვა რეგიონებში და ეს ძალიან კარგად ესმით. ინტერესი ძალიან დიდია და აპარატების, სწორედ ეს აპარატების დარიგების პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის დამატებითი სარგებელი მათთვის და мотивация იმისათვის, რომ წამოებით ჩაატარონ. მათ ვისაც დღეს აქვს სურვილი ან გაუჩნდა სურვილი, რომ მათ შორის ჩაერთოს ამ პროექტში და გახდეს ბენეფიციარი ამ აპარატების დარიგების ცენტრში. როგორ უნდა მოგმართონ, რა კრიტერიუმებს უნდა მოყოფილიყო? კიდევ ერთხელ მოდით უფრო მოკლედ და კონკრეტული მიმართულებებით ჩამოვთვალოთ, რომ მათ შორის საქმე დილის მაყურებელიც იყოს ინფორმირებული. აი თქვენ ახსენეთ მას ვთქვათ სამეზობლო, მეზობელი, აი ერთი წამლავს, მეზობელი არ წამლავს და თუ როგორ შეიძლება ვთქვათ, ეხაც უარყოფითი გავლენა იქონიოს ვთქვათ იმ ფერმერზე, რომელიც უფრო მონდომებულია, უფრო ჩართულია და შემდეგ. რა თქმა უნდა, ამას ესეთ ცხადია რომ უარყოფითი გავლენა ექნება და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანია აი ეს უბუნებად დავყოთ და სწორედ ასე მუშაობ ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია უბანში იქნება ერთ ასე ვთქვათ სამეზობლოში იქნება ჯგუფი და ნუ ესე გარდა იმისა რომ ერთმანეთს ეხმარებიან ტერიტორიულად უკვე დაფარვა სხვადასხვა სახის პესტიციდების უფრო ეფექტურია თავისთავად ცხადია 10 ჰექტარზე ერთი აპარატი ნიშნავს იმას რომ დაახლოებით 2-3 დღეში თავისუფლად შესაძლებელია რომ დაიფაროს ის ზონა ვთქვათ ის 10 ჰექტარი თუნდაც 3 ან 4 ფერმერი არის 3, 4, 5 ხშირად 10 ფერმერიც არის და ნუ ეს მუშაობს ეს უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ და ვისაც აქვს ინტერესი ვის უნდა მიმართონ როგორ უნდა მოგმართონ და რა კრიტერიუმები რაც შეიძლება მომართვას სხვადასხვა გზით შესაძლებელია როგორც სოციალური ქსელით ასე ადგილზე შეუძლიათ დაკავშირება ვთქვათ ფერმერთა მომსახურების ცენტრებში ასოციაციის ასევე ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ორგანოებში შეუძლიათ მერის წარმომადგენელს მიმართონ განაცხადის ფორმები შეავსონ ჩვენ ადგილზე შეგვიძლია მივიდეთ დავაფუძნოთ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თითოეული შემდგომში ეს ჯგუფი ვთქვათ 7 კაციანი 10 კაციანი 15 კაციანი ამ მნიშვნელობა აქვს ანუ 10 ჰექტარიანი ჯგუფი ირჩევს ლიდერს და სწორედ ამ ლიდერთან ანუ ლიდერსთან ჩვენ აი დეტალებზე ვსაუბრობ მაგრამ მაინც რომ იცოდეს მოსახლეობა ლიდერს გადავცემთ უკვე სარგებლობაში შესაძლოა აპარატს იმიტომ რომ ეხლა გარკვეულ პასუხისმგებლობებზე არის ეს ყველაფერი დამოკიდებული და როგორც ხდები საკმაოდ დრო აღარ გვაქვს ფაქტიურად მოკლედ მინდა მეპასუხო ხაროსან ერთხელ ვახსენეთ თუმცა ღირსია რომ რამდენჯერმე გვახსენებინ ამიტომ მინდა გითხოთ ეს ტყეში გახიზნული ფაროსანა ალბათ უკვე დათბა და დაიწყებს გადმოსვლას მოსავლისკენ და მინდვრებისკენ მიდის თუ არა პროცესი უკვე დამონტაჟების სადგურების რომელიც მოიზრდა განადგურდა და შემდეგ ეს პროცესი დაწყებულია ხო როგორ სანდრა ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სურსალიზირованულ სააგენტოსთან და გვაქვს კომუნიკაცია ჩვენი ფერმერები, ლიდერები, კონსულტანტები არიან ჩართული ამ პროცესებში და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ის რაც გამოცდილია თუნდაც წინა წელს აი მოიზიდე და მოკალის პრინციპით სამუშაოები რომელიც გულისხმობს ფერომონების დაკიდება სხვადასხვა ტერიტორიაზე და უკვე შემდგომში უკვე წამოების განხორციელებას რომელიც ასევე ძალიან ეფექტურად მუშაობს ანუ ფაქტიურად კამპანია ორი ნაწილისგან შედგება ერთი ეს არის საყოველთაო წამლებები იგივე ტყესთან ახლოს იმიტომ შიგნით კანონის არ არის გათვალისწინებული წამლების ჩატარება და მეორე რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ფერმერების ჩართულობით განხორციელება სხვადასხვა წამლების არა მხოლოდ ფაროსანაზე არამედ თუ სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების ჩატარება. იმედი მაქვს რომ ახალ მომავალში უკვე წარმატებულ მოსავლიანობაზე გვექნება საუბარი და რა თქმა უნდა იქამდე აუცილებელი არის ფერმერების აქტიურობა მათ შორის ამ შესაძლებლობის გამოყენება რომელზეც ახლა ვსაუბრობდით იმისათვის რომ სარგებლიანი იყოს მათთვისაც ის საქმიანობა რომელსაც ეწევიან და სარგებლიანი იყოს საქართველოს ეკონომიკისთვისაც რომ მოსავალი ამ მიმართულებით იყოს ჯანსაღი და რა თქმა უნდა სასურველი ბევრი მიმართულებით. გიორგი თოდუას თხილის მწარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმე